მეტი სიახლე, მეტი სასიამოვნო ურთიერთობა, მეტი კულტურა. რადიო იმედის ეთერშია რჩეულების სახალხო შოუ. რადიოზე მეტი. რადიოზე მეტი. ქალბატონებო და ბატონებო, თქვენ წინაშია ნიკოლოზ წულუკიძის ინტელექტუალური სამშაბათი. გადაცემის გენერალური სპონსორია ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. სიახლე კლინიკა ოფთალმიჯის პაციენტებისათვის. კატარაქტით დაავადებული ნებისმიერი პაციენტი საყოველთაო დაზღვევის ფარგლებში უზრუნველყოფილი იქნება კომპანია ალკონის წარმოებული ამერიკული ბროლით. და რაც მთავარია, ყოველგვარი დამატებითი გადასახადის გარეშე. ჯავრიშვილის კლინიკა ოფთალმიჯი. ტელეფონი 2-133-133. საღამო მშვიდობის ვირფასო რადიო მსმენელებო, რადიო იმედი აგრძელებს მუშაობას და სანამ დაგემშვიდობებოდეთ, კიდევ ერთი ძალიან საინტერესო სტუმარი, ახალგაზრდა რეჟისორი გიორგი კლაინი უნდა წარგედგინოთ, რომელმაც ძალიან საინტერესო თეატრალურ ფესტივალს, სტუდენტურ თეატრალურ ფესტივალს მოუყარა თავი და წელს იქნება ამ ფესტივალის დაარსება და რითი გამოირჩევა და რა იქნება განსაკუთრებული, ამის შესახებ გიორგი თავად მოგვიყვება. გიორგი, გამარჯობა და გისმენთ. გამარჯობა, მივესალმები ჩვენს რადიო მსმენელებს, ასევე სოციალურ ქსელის მაყურებლებს და მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის. დიახ, ჩვენი ესე იგი დაანონსებული ფესტივალი, რომელიც რამოდენიმე თვის წინ დაანონსდა, ნამდვილად უკვე ტარდება, შეგვიძლია ვთქვათ, 29 ივნისი, 5 ივლისი. ამ 6 დღის განმავლობაში ფესტივალს ესტუმრება 4 უცხოური დასი, ესენი არიან პოლონეთის როცლავის თეატრალური აკადემია, ლოძის კინოსკოლა, რუმინეთის კარაჯალის უნივერსიტეტი და ასევე ყაზახეთში არსებული ასტანის ეროვნული დრამის აკადემია. სულ მივიღეთ ამ წელს და რაც ძალიან გვახარებს, უცხოური 30-ზე მეტი განაცხადი. და ცხადია, ძალიან გამიჭირდა და გაგვიჭირდა გუნდს, რომ შეგვერჩია ის 4 მნიშვნელოვანი სპექტაკლი, რომელიც იქნება წარმოდგენილი ამ საერთაშორისო პროგრამის ფარგლებში. რაც შეეხება ქართულ ნაწილს, ქართულ შოუკეის ამ ეტაპზე კიდევ დასრულდა განცხადებების მიღება და ამ ეტაპზე მიმდინარეობს ამ განცხადებებიდან სპექტაკლების შერჩევა. აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ ამ წელს სტუდენტურ ფესტივალს ეყოლება პროფესიონალებისგან და სტუდენტებისგან შემდგარი ჟიური. ჟიურის თავმჯდომარე გახლავთ პოლონელი რეჟისორი, ცნობილი ქალბატონი მაია კლეჩევსკა. ამასაც ქართული მაყურებელი კარგად იცნობს, მე თუ მახსოვს, გოგოლის რევიზორი ჰქონდა ჩამოტანილი. მას ჰქონდა მაკბეტი ჩამოტანილი ფესტივალის ფარგლებში, მე ესე მახსოვს და რამოდენიმე სპექტაკლით ის ხშირად იმყოფებოდა საქართველოში და საკმაოდ დიდი გამოხმაურება მოყვა მის სპექტაკლებს და დღემდე ის საკმაოდ აქტიური რეჟისორია თელ მსოფლიოში. ასევე რაც აღსანიშნავია, ის ეწევა პედაგოგიურ მოღვაწეობას და გახლავთ პროფესორი ვარშავის დრამის აკადემიაში და სხვადასხვა უნივერსიტეტებში ჩადის მასტერ კლასებზე. ასევე ჟიურის წევრი გახლავთ რეჟისორი ბატონი დავით საყვარელიძე, რომელიც ვფიქრობ ამ ფესტივალისთვის ძალიან მნიშვნელოვანია მისი გვერდში დგომა ჟიურის წევრად, რადგან მას მისი საერთაშორისო გამოცდილება ძალიან მნიშვნელოვანია ამ ახალგაზრდული წამოწყებისთვის. ასევე ფესტივალის ერთ-ერთი ჟიურის წევრი გახლავთ ფრანგი კრიტიკოსი ქალბატონი კაროლინ შატლე, რომელიც გახლავთ დღემდე ავინიონის კრიტიკოსების ჯგუფში. და სტუდენტურ ჟიურის რაც შეეხება, ჯერჯერობით მიმდინარეობს შერჩევა და სულ მალე რამოდენიმე დღეში პროგრამასთან ერთად ჟიური სრულად დაანონსდება. ასევე მნიშვნელოვანია, რომ ჟიურის წევრები ქალბატონი მაია კლეჩევსკა და კაროლინ შატლე ჩაატარებენ მასტერ კლასებს ჩვენი და უცხოელი სტუდენტებისთვის და ეს ფესტივალი იქნება როგორც ესე ვთქვათ სპექტაკლების ნაწილი, ასევე იქნება საგანმანათლებლო. 7 ნომინაცია გვაქვს სულ. ეს გახლავთ გრან-პრი, საუკეთესო სარეჟისორო ნამუშევარი, საუკეთესო მსახიობი ქალი, საუკეთესო მსახიობი კაცი, საუკეთესო სცენოგრაფია და საუკეთესო მუსიკალური გაფორმება. ასევე ფესტივალის გუნდის სპეციალური აღნიშვნის ჯილდო, რომელშიც სტუდენტები იქნებიან ძირითადად გაერთიანებული. სად გათამაშდება სპექტაკლები და მაყურებელს როგორ ექნება დასწრების შესაძლებლობა?
რადგანაც ეს ფესტივალი არის სტუდენტური და ახალგაზრდული, ჩვენ მაქსიმალურად ვეცადეთ და ვფიქრობთ, რომ ესე უნდა იყოს, რომ დასწრება იქნება თავისუფალი. სპექტაკლები გათამაშდება საერთაშორისო ნაწილის ძირითადად თეატრალურ უნივერსიტეტში, რუსთაველის ეროვნულ თეატრში, ილიაუნის თეატრში. ასევე ქართული შოუ-кейსის ნაწილის გათამაშდება თავისუფალ თეატრში, რუსთაველის ეროვნულ თეატრში და ილიაუნში და რა თქმა უნდა თეატრალურ უნივერსიტეტში. კიდევ დავამატებდი, რომ ძალიან დიდ მადლობას მოახსენე ფესტივალის მხარდამჭერებს, რადგან რომ არა ისინი ალბათ ეს ფესტივალი აქამდე ვერ მივიდოდა განხორციელებამდე. ესენი არიან საქართველოს შოთა რუსთაველის თეატრისა და კინოს სახელმწიფო უნივერსიტეტი, ქალაქ თბილისის მერია, კულტურის სამინისტრო, ილიას უნივერსიტეტი, საიულერო კომპანია ზარაფხანა, რომელიც სპეციალურად ქმნის ფესტივალისთვის ჯილდოს. რთულია ხო ჩემთვის ეს ჩამოთვლა, იმიტომ რომ საკმაოდ ბევრი რედიქსი, ძალიან ბევრი მხარდამჭერი გამოუჩნდა ამ ახალგაზრდულ ინიციატივას, რითვისაც ნამდვილად მადლობას ვუხდით მათ, იმიტომ რომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, განსაკუთრებით როდესაც პირველია ეს ყველაფერი, რომ ღირსეულად ჩატარდეს, რომ მომავალ წლებში უფრო გაიზარდოს ამის მასშტაბი. მე მინდა დიდი მადლობა გადაგიხადო შენ, თელ შენ კუნც და ჩვენის გადაგვჩენია, რომ დაველოდოთ. კიდევ ერთხელ გაგვიმეორე, რა რიცხვიდან რა რიცხვი? 29 ივნისი, 5 ივლისი, თბილისში. ნიკრიბებით ყველანი, გიორგი კლაინსკი უსურვებს წარმატებას. მე მომავალ სამშაბათამდე საუკეთესო სურვილებით გემშვიდობებით. ნახვამდის.